და ამასობაში დავბრუნდით, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში დედაქალაქში 10 საათი შესრულდა. ირაკლი თედორაძე ობიექტივის სტილას უკვე სტუმრობს და ხო, ის უნდა მეთქვა, რომ დღეს მარტოა თქო, რადგან წინა გადაცემის დროს ნამდვილად ვიყავით ამ მხრივ სტუმრით გაფუფუნებული. მოგესალმები ირაკლი, მადლობა რომ მოხვედი და წინ საინტერესო დიალოგით გველოდება, ვიცი. იმედია. კი, 238 ჩვენი ტელეფონის ნომერია, ამიტომ მაყურებელს 288 დიახ, ახლა მონიტორზეც გამოჩნდა, როგორც ტელევიზიით გვადევნებთ თვალყურს, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ნახოთ, ვინც რადიო სიხშირე FM 105-სა და 1-ზე, მის გასაგონად კიდევ ერთხელ ვიტყვი 288 ობიექტიური ლათინური ასოებით კი Skype-ის მისამართია, ასე რომ ირაკლი თედორაძე 1 საათის განმავლობაში თუ დარეკავთ, აუცილებლად გიპასუხებთ. მე როგორ არის იცით, მიუხედავად იმისა, რომ ეს ობიექტივის სტილა და უფრო პოლიტიკურად არ ვართ ხოლმე ჩართული ამ პროცესში და არ გვინდა რომ პოლიტიკურად გარკვეული ხაზი გავუსვათ, არ შემიძლია ეს მოვლენა უყურადღებოდ დავტოვო, მით უმეტეს შენი რუბრიკა ევროპა და საქართველო შეიძლება რაღაც მხრივ, რაღაც კონტექსტში მოვიაზროთ. ივანიშვილის დაბრუნებაზე მინდა ირაკლი თედორაძის პოზიცია მოვისმინო, ნამდვილად არ გავუშვებ ხელიდან ამ შანსს. ამიტომ ელოდი თუ არა და როგორი ნაბიჯები შეიძლება გადაიდგეს, რადგან ყოველთვის ძალიან საინტერესო პროგნოზი გაქვს ხოლმე და ამიტომ მე გასუსული შემიძლია მოგისმინო, ხოლმე და შემიძლია ახლა. საინტერესო კითხვაა, მადლობა შორენამ, მივესალმები ჩვენს როგორც ტელემაყურებელს, ისე რადიო მსმენელს, განსაკუთრებით ჩვენს ერთგულ მსმენელს და ესე ვთქვათ ერთგულ გულშემატკივარს. ამიტომ რთულია დაუშვათ ახლა 100%-იანი სიზუსტით ვთქვათ რა მოელოდება საქართველოს ივანიშვილის დაბრუნების შემდგომ და შესწევს თუ არა მას ძალა, ესე ვთქვათ, ერთ ადამიანს იმ გუნდის გარეშე მოახდინოს ძირეული ცვლილებები და რადგანაც მე არ მინდა ცუდი პარალელი გავავლო, მაგრამ რადგანაც ეს ყველაფერი მაგონებს ნაციონალური მოძრაობის ქრონოლოგიას, როდესაც რამოდენიმე ესე ვთქვათ ვადა, უფრო და უფრო ესე ვთქვათ მძაფრი და რთული სიტუაცია დაისახა საქართველოში, ხო? ბიძინა ივანიშვილი თუ ბრუნდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ის არის უკმაყოფილო იმ შედეგებით, რა შედეგებიც იყო, თუმცა ესეც აბსურდულია, როდესაც ჩვენ ამას ვსაუბრობთ დემოკრატიის ქვეყანაში, სადაც შეიძლება, ასე ვთქვათ, კულისებიდან ვინმე იყოს მართული და ასე ვთქვათ, პარლამენტი იყოს მართული, ან თუნდაც სამთავრობო კაბინეტი, ეს საერთოდ დაუშვებელია ზოგადად და ეწინააღმდეგება მოწყობის ინსტიტუციონალურ პრინციპებს. მაგრამ არის მეორე მომენტი, ხო? ვით ბრუნდება და ვის შეინარჩუნებს, იმედია ამის ხედვა მას გააჩნია და ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული მოდის და არა დაუშვათ იმ ემოციური ფონით, თუ რომელმა დეპუტატმა მეტად აქო ის, ან მეტად ესე ვთქვათ, მადლობის სიგელები გადასცა, ან ესე ვთქვათ, დიფერამბები უმღერა, ხო? თუ ეს არის ემოციებით მართული და ის შეენარჩუნებს მხოლოდ იმ პოლიტიკოსებს და იმ გუნდს, ვინც ბიძინა ივანიშვილის მიმართ ყოველთვის აფიქსირებდა მადლიერების გზნობას, ეს საერთოდ სხვა სურათია, ხო, თუ მას აქვს ძირეული და ესე ვთქვათ, ფუნდამენტალური ცვლილებების პაკეტი ან ხედვა, ძალიან კარგი იქნებოდა, მე იცით რა არის, ხან პერფექციონისტებით გამომდის და თითქოს ძალიან ხისტად ვაფიქსირებ, მაგრამ უკეთესი და უპრიანი იქნებოდა ადამიანს, რომელსაც ამხელა ევროპული გამოცდილება აქვს და დემოკრატიის, ესე ვთქვათ, არაერთი ქვეყნის მოქალაქე იყო, ცხოვრების გამოცდილება აქვს, საზოგადოებისთვის ელემენტარული წარედგინა და დაეფასებია მისი ხედვები, თუ რატო, რისთვის და რა პრინციპებით ბრუნდება ეს პოლიტიკაში. იქნება შესაძლებელი. ალბათ მოუწევს, ალბათ კი არა, აუცილებლად როდესაც უკვე გამოჩნდება ფაქტობრივად. მედია დასვამს ძალიან საინტერესო შეკითხვას და მედიის შეკითხვის დასმა და მისი სტილისტიკა ზოგადად და ქართული ოცნების სტილისტიკა პასუხის ნათელია. აქ არის სხვა ღირებულებებზე საუბარი, ხო? თითოეულ პოლიტიკურ პარტიას გააჩნია მისი პოლიტიკური ჩვენ საქართველოში იცით რას ვერ მივახციეთ, როდესაც ჩვენ საუბრობთ რომელიმე პოლიტიკოსის განცხადებაზე, შეცდომაზე, დავუშვათ გადაცდომაზე, შეიძლება კანონდარღვევაზე და გვაქვს ეჭვები, ჩვენ არ გვაქვს არც სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობა, ესე ვთქვათ, დანაპირების არ შესრულებას და ასე შემდეგ. ჩვენ თუ არ დავნერგეთ თუნდაც პოლიტიკური პასუხისმგებლობა, ან თუნდაც მაღალი სოციალური და მორალური პასუხისმგებლობა პოლიტიკოსის, რომელიც განცხადებას რა თქმა უნდა, რომელი ხელისუფლებაც არ არის. იცით რა არის, ძალიან მარტივი არის, დამშეული, გაპარტახებული და იმედში
მაცხოვრებელი ერის მოტყუება და მისი განცდებით მონიპულირება, ხო? ძალიან დიდი მადლობა ირაკლი მობილური ყავს, თუმცა მობილურის მაყურებელ შემოვიყვან ერთი კითხვა უნდა დავსვათ და თქვენი სურვილის ამბები როცა აქ სურთ გამეცით პასუხი, ვის შეინარჩუნებს დიახ სწორედ აი ეს სიტყვები ახსენეთ თქვენ გადაცემის დასაწყისში, ანუ გამოდის ის რომ გარკვეულწილად ელოდებით კადრის შეცვლას, კადრების შეცვლას ესე მრავლობითში რო თქვა, გარკვეულ ცვლილებას იმ ძირეულ გუნდში, რომელიც ახლა წარმოადგენს საპარლამენტო პირველ ძალას. მობილურით მაყურებელია და შემდეგ ალბათ მე მოგიწევთ პასუხს. კაცმა მოგესალმებით დილა მშვიდობისა. გამარჯობა დილა მშვიდობისა. მე მინდა ერთი რამე თქვა, თუ არ გამიწიშოთ ერთი ცოტა ხანში. მე ძალიან გამიხარდა ბატონი ბიძინა ივანიშვილის დაბრუნება პოლიტიკაში. იმიტომ რომ დღეს დადგა ის დრო, როცა საქართველოს ისე ეჭირდება ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ ის გამოიყვას ამ ყველაფრისგან კრიზისისგან. ის კიდევ მეტად ბევრს რაღაცას გააკეთებს საქართველოსთვის. უკაცრავად შეიძლება ჩაგეკითხოთ კონკრეტულად რა მოლოდინები გაქვთ და რა გინდათ რომ გააკეთოს იქნებ. კი ბატონო. თუ გვისმენს იქნებ და შეგისრულოთ თქვენი თხოვნა. კი. აუცილებლად. შეცვლის აი მოცნებაში ვინც არის ხალხი ის ადამიანები, რომელიც ზიანს დგეს პარლამენტში, რომელიც ერთმანეთს კინკალაობენ და არიციან რა უნდა გააკეთონ ამ ქვეყანაში. მეორე პარტიაში შეიძლება ბევრი რაღაცა სიკეთისწვენ და თავარი რაც იქნება, იცით? მართლა დაეხმარება ქართულ ერს და მე მჯერავს აი რითი რა ნაბიჯებს მოელით თქვენ მაგალითად და რა გინდათ რა ნაბიჯები უნდა გადადგას, აი ეს მაინტერესებს. პირველი არის ეს ეკონომიკა. და რას გააკეთებს ეკონომიკაში? თავის თანხებს ჩადებს? მე მგონი ბატონი ბიძინა ბევრი რაღაცა გააკეთა ამ ეკონომიკაში. ეკონომიკაში და ბევრი რაღაცა ააშენა ამ ქვეყანაში. მაგალითად მე მაგალითად გეტყვით ისა, ჩვენ ვაფშე არ ვიცნობდით, მე მგონი ბიძინა ივანიშვილი ვინ იყო თავის დროზე და იმდენი სიკეთეა გაკეთებული ჩუმად. ბევრი ეკლესიები, სკოლები, რომელიც მის შეაბრალებდა თავის თავს, რომ ის ხსნიდა სკოლებს, ის ხსნიდა უნივერსიტეტებს, რომ პოლიციას ეხმარებოდა, ჯარს ეხმარებოდა, ყველა კარგად გახსოვს, როცა მიშა სააკაშვილი მოვიდა. ერთი კითხვა მაქვს რა, თქვენ რა იგრძენით, როდესაც ივანიშვილი პირველად მოვიდა, როგორ გაუმჯობესდა თქვენი ცხოვრება, შეგვიძლია მოგიყვეთ? მე ახლა იმას არ დასაქმდით, ბიზნესი წამოიწყეთ და მილიონები იშოვეთ თუ როგორ არის აქ? მე დევნილი ადამიანი ვარ და ორი ომის ვეტერანი ვარ ამ ცხოვრებაში. აფხაზეთის მიმართულებით რამე შეიცვალა ან სამხრეთ ოსეთის მიმართულებით? თქვენ უფრო გეცოდინებათ ეს მონაცემები? არა, დღესდღეობით არაფერი ისეთი არ შეიცვალა, მაგრამ ის მაინც ის არის, რომ ომი არ არის, მიშას დროს რა იყო? ომი არ არის? ყოველდღიურად რო იტაცებენ ქართულ მოქალაქეებს და აწამებენ? მომისმინეთ მიშა სააკაშვილი რა გაკეთა, კოდორი ჩააბარა, ცხინვალის ოსეთის ქართული სოფლები ჩააბარა, ქუშაში ხალხს კლავდა, ციხეში აპატურებდა, პატრიარქს ურაცხყოფას ახენებდა. უკაცრავად, რომელ წელს დაიწყო აფხაზეთში ომი? 26 მაისი, აი ეს ხალხი იქნა სააკაშვილის გუნდი, ფაშისტური ადამიანები, რომელიც ერის ბიზნეს, ეკლესიის გზაში ანგრევდნენ და დღეს გამოდიან ეს ნაცნობები. დიდი მადლობა თქვენ რომ დაგვეკავშირდით ირაკლი თუ გსურს რაიმეს დამატება, ასე ვთქვათ. დამატება გასაგებია ბატონი ემოციებით საუბრობს და განსაკუთრებით ახლა საუბრობს მის. თუმცა არც ისე არ გამოგვივიდეს რომ რაღაცა უმადურობას გამოვთქვამდეთ ივანიშვილის მიმართ. უმადურობა თუ რაიმეზე მადლობა არის სათქმელი, კი ბატონო, უთხრათ მადლობა და მართლაც არის ბევრი რამე გაკეთებული, მაგრამ ახლა ეს მოლოდინები რომ ერთი ადამიანის დაბრუნება იცით რა არის, აი არ შეიძლება ესე ჰიპოთეტურად და ილუზიებით წარმოვიდგინოთ, რომ რახან დაბრუნდება მეცენატობა ჩემო რა ვიცი, კეთილ ადამიანო არის საერთოდ სხვა რამე, როდესაც თქვენ გაქვთ მილიონები და შეგიძლიათ ააშენოთ ერთი ეკლესია და ესე ვთქვათ სკოლა, თქვენ წარმოიდგინეთ არაბიძინა ივანიშვილის ქონების მქონე პიროვნებებსაც ძალიან დიდი თანხები გადაურიცხა ეკლესიის მშენებლობებში და ნუ ჩემ თავს თუ გამოვრიცხავ და არ ვისაუბრებ ჩემ თავს და ძალიან ჩემი ბევრი მეგობარი, რომელიც მხოლოდ 700 ლარით ესე ვთქვათ გასამრჯელოზე მუშაობს, ყოველთვიურად ესე ვთქვათ რიცხავს გარკვეულ თანხებს საბავშვო ბაღებში და ასე შემდეგ. ყველას თავისი ესე ვთქვათ შესაძლებლობა აქვს და შეიძლება ერთი ადამიანის მიერ გადარიცხული 100 ლარი ბევრად მეტი იყოს, ვიდრე ბიძინა ივანიშვილის მიერ მოხმარებული 100,000 ლარი რომელიმე სკოლას, ხო? შეფარდებითია ყველაფერი.
აქ ესე არ შეიძლება. ძალიან მე არავის არ ვაკნინებ, არც ნაციონალები მომწონს, არც ოცნება მომწონს და ზოგადად ეს ვთქვათ, ყოველთვის ოპოზიციონერი ვარ აზროვნებაში, მაგრამ არ ხართ მხარი, ასე რომ ვთქვათ. ხო, მე მტკივა, ესე ვთქვათ, საქართველოში რა ხდება, როგორ მიმდინარეობს და ამ ორი, ესე ვთქვათ, დეკადის განმავლობაში მე ვერ დავინახე ძირეული ცვლილებები, აი ჩვენ ეთერს მიღვა ვისაუბრეთ და თქვენ მკითხეთ ვის გამოვყოფთ მინისტრებიდან და სერგეენკო ერთ-ერთი იყო რომელიც გამოვყავი, მაგრამ ეს რეფორმაც კი რაღაც ნედლია და ვერ მივიდა ლოგიკურ დასასრულამდე. სასამართლო რეფორმა ვერ მივიდა ლოგიკურ დასასრულამდე. ორი დეკადა, როდესაც გაქვს პარლამენტის, ასე ვთქვათ, აბსოლუტური უმრავლესობა არის სრულიად საკმარისი თუნდაც საკანონმდებლო ჰარმონიზაციის კუთხით. ეხლა, როდესაც ბიძინა ივანიშვილი მოდის, ძალიან კარგი ჟესტი იქნებოდა მას შეეკრიბა სხვადასხვა მედია, ოპოზიციაც, პოზიციაც და წარედგინა მისი ხედვა. თუ რატომ მოდის, რა არ მოწონს. იცით რა არის? აი ესე მე უცებ მომწყინდა სახში ყოფნა და ეხლა მოდი ხوار დაუბრუნდე მთავრობაში და ისევ ხوار გავაკეთო ესე ვთქვათ თოჯინების თეატრი, საკადრო ცვლილებები ვახსენეთ, ირაკლი, როგორი აქ შენი აზრი? კი ბატონო, მე ეთერს მიღმაც თქვენს კითხვაზე გიპასუხეთ, რომ თუ დაუშვათ ბატონი გიორგი კვირიკაშვილი მოხდება რეფორმირების სიაში, მე მის ადგილზე დავიწყებდი ცალკე დამოუკიდებელ კამპანიას, იმიტომ რომ ჩემთვის გიორგი კვირიკაშვილი არის ერთ-ერთი რეფორმატორი, ნოვატორი და პატრიოტული სულისკვეთებით. თუმცა საკმაოდ ჩაჩოჩებულ პოლიტიკოსად მიიჩნეს კვირიკაშვილი, გუშინ თუ გადავავლებით. ზუსტად მაგაში მდგომარეობს, რომ მისი ხედვები და ის პატრიოტული სულისკვეთება, მისი განცხადებები აღქმული არ იყო, ესე ვთქვათ, ოლიგარქიული მმართველობის მიერ პოზიტიურ სიგნალად მათი ქონებისთვის. კვირიკაშვილს ძალიან ბევრი მესიჯი ჰქონდა და სიგნალი ჰქონდა ზუსტად ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის, როგორც დიმიტრი ხუმსიშვილს თუნდაც ბატონი სერგეენკო, რა თქმა უნდა, ჯანდაცვაში ძირეული ცვლილებები წამოიწყო, მაგრამ აი რაღაცნაირად თითქოს და უკმარისობის შეგრძნება, იცით რა არის? ზედაპირულია თითქოს კაბინეტურ რეფორმას უფრო გავს, კაბინეტიდან გაკეთებულს, გასაგებია რომ მას თავის ესე ვთქვათ, მთავარ ექიმობის დროს კლინიკაში საავადმყოფოში ჰქონდა ყველაფერი იდეალურად, მაგრამ ესე არ არის საქართველოს ყველა საავადმყოფოში. მე აღარ შევეხები 1000-ჯერ ჩვენს რუბრიკაშიც კი რამდენჯერ გვითქვამს, რომ ძალიან მარტივია 5 ახალგაზრდა რო დაიქირაოთ და დაარეკინოთ, ესე ვთქვათ, სამედიცინო დაწესებულებებში და გამოძახება ოჯახის ექიმის გააკეთებინოთ, იქიდან ისეთი აბსურდული კითხვები მოდის და ჰიპოკრატეს ფიცზე ზედმეტია საუბარი. ბევრი დარღვევა არის თუნდაც ხარჯთაღ რიცხვებში, სადაზღვევო სისტემასთან, ესე ვთქვათ, არაკეთილსინდისიერი მუშაობა, ორმაგი ხარჯთაღ რიცხვები. ეს მონიტორინგის ჯგუფი და ესე ვთქვათ, ზედამხედველობის სამსახური თუ ამას არ ამოწმებს, რაც არ უნდა რეფორმა იყოს კეთილი, რაც არ უნდა რეფორმა იყოს ნოვატორული, ეს რეფორმა იქნება კაბინეტში, ეს რეფორმა იქნება ფურცელზე და ასე შემდეგ. კეთილი. მობილურით მაყურებელია ისევ აუცილებლად მოусმინოთ მას, ასე რომ გისმენთ დილო მშვიდობისა. ალო. დილო მშვიდობისა, ბატონო, ისაუბრეთ. მისმენთ. დიახ, გისმენთ ყურადღებით, ასე რომ ისაუბრეთ. რამენ ესე რაცამ დავით ახმაშენელი მე რომ ბიზნესი ვენიშები ვერაფერს ვეღაგე ანტა მაგის არაფერი ეს არის გამორიცხული კორუფცია ეს საქართველოში არაფერი არ გამო თუ ეს ხალხი იქნა რაც ახლა ის არა საქართველო არის დაღუპული. კარგი, დიდი მადლობა. ფაქტობრივად ივანიშვილი კორუფციის ესე ვთქვათ დასამარცხებელი საშუალება არის ძალიან მარტივი და თუ ავიღებთ ესე ვთქვათ ჩვენი აზიური მეგობრის, არ ვიტყვი ეს პირდაპირ სახელმწიფოს, მან თავისი ბიძაც კი ჩამოახჭო კორუფციის გამო. ალბათ მიხვდა საზოგადოება, ვინც პოლიტიკურად აქტიურია, ხო? ჩამოხჭობებისკენ და ესე ვთქვათ დახვრიტებისკენ არ ვარ მიდრეკილი, მაგრამ თუ მყისიერად იქნება ნება მართლობითი რგოლის, რომ კორუფცია აღმოიფქრას, დამიჯერეთ ამის გაკეთება შესაძლებელია სულ რაღაც 40 დღეში. დიახ. ასევე ძალიან საინტერესოა, რა მნიშვნელობის შეიძლება იყოს ივანიშვილის დაბრუნება უკვე მეორედ პოლიტიკაში. ჩვენ ვიცით 2012 წელს მაგალითად საზოგადოება ძალიან იმედიანად უყურებდა ივანიშვილს, ზოგადად მის გუნდს, როდესაც პოლიტიკაში შეაბიჯეს და ახლა მეორედ უკვე რამდენად იმედიანად იქნებენ ისინი განწყობილნი, ენდობიან თუ არა. ამიტომ სწორედ აქედან გამომდინარე ვსვამ შეკითხვას, რა მნიშვნელობისაა ივანიშვილის
დაბრუნება რა მიზანს უნდა იმსახურებოდეს კონკრეტულად? შორენა დიდი ჩოგბურთი გიყვართ? დიდად არ არის. დიდად არა, კარგით. მაშინ ეს მაგალითს მოვიყვან, იყო ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული ჩოგბურთელი, რომელსაც ჰქონდა კარგი კამბექი. ანუ შეეძლო წაიგო 2 სეტი სიტყვაზე თქვა და მესამე სეტიდან სულ ახალი ესე თქვა ენერგიით და ძალებით მოეგო სრულად პარტია. ალბათ ჩოგბურთის მოყვარულები ხდებიან, ვიზეც არის საუბარი. თუ ეს ესე იქნება ბიზნა ივანიშვილის შესრულებით, მე ვიქნები პირველი ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ შევცდი ჩემს ესე ვთქვათ პროგნოზებში. მე არ ვამბობ, რომ ეს იქნება წარუმატებელი დაბრუნება, მაგრამ რა უშლიდა მას ხელს, როდესაც მთელი კარდ ბლანში, თუნდაც ოპოზიციაც კი არ არსებობდა მაშინ ბიზნა ივანიშვილის, ხო? ერთი ალიანსით მოვიდნენ პარლამენტში, განდევნეს დიდი დრაკონი, რომელიც 9 წელი ესე ვთქვათ ეჯდა ერს თავზე და ჭამდა აპარტახებდა და ასე შემდეგ და შემდგომ წავიდა თითქოს ანუ ერთადერთი მთელ სოფლიო ისტორიაში რომში იყო ესეთი იმპერატორი რომელმაც იმპერატორობის სულ რაღაც თვეების შემდგომ წავიდა და კომპოსტოს გაზრდა დაიწყო. ნუ თითქოს იგივე თემა გააკეთა ხო? ეხა ისევ დაბრუნება და როგორ გონიათ თქვენ დემოკრატიის ხარისხზე როგორ იმოქმედებს, როდესაც ერთ ადამიანს შეუძლია პარლამენტიც გადაახალისოს. ანუ ჩემთვის ეს არის პატარა ატრიუმი, სადაც მოდელირებული სახელმწიფო შეიძლება ავიღოთ სასწავლებლად ლაბორატორიაში. არ შეიძლება ესე. თუ ბიძინა ივანიშვილს უნდა და პოლიტიკაში დაბრუნება, მას ესე ვთქვათ, შეეკრიბა ახალი გუნდი. ივანიშვილი არ არის უჭკუო, ძალიან ჭკვიანი ადამიანია. ამიტომ რატომ დაუშვა მაშინ მანეს შეცდომა? არა, ეს შეცდომა არ არის, ეს არის ესე ვთქვათ, არსებული კალაპოტში. იცით რა არის? ერი იმდენად მიეჩვია და აი პირველი ბატონის ზარიც, ხო, რომ თითქოს მოვამხსნელი წმინდა გიორგი არ არსებობს ესეთი რამ. შეიძლება რელიგიაში ჩვენ გვაქვს ესეთი მაგალითები, რომ ეს თქო ერთმა წმინდანმა შეძლო მეფის დამხობა და ხალხმა იწყო, მაგრამ საქართველოს ისტორიას არაფერი ატყვია იმისა, რომ თუნდაც ესეთი ისტორიული მოვლენების შემდგომ ჩვენ უკეთესად დავიწყოთ ცხოვრება და თუ ეს ესე უნდა ყოფილიყო, მაშინ დღეს ვიქნებოდით გერმანია, ინგლისი, საფრანგეთი და ასე შემდეგ. ერი პარტახდება, ქვეყანა ნადგურდება, ესე ვთქვათ, არაბებმა, შუააზიელებმა და ასე შემდეგ დაიპყრო თითქმის ჩვენი დედაქალაქი და არა მხოლოდ დედაქალაქი. დასაქმებას როდესაც საუბრობთ, ერი ისევ დაუსაქმებელია და მეტიც დღეს გასამრჯელოთი ადამიანი თუ დავუშვათ რამოდენიმე წლის წინ ნორმალურად შეეძლო რომ ეყიდა მედიკამენტები, წამლების ეს შეუძლებელია. გეთანხმებით. მაყურებელია ირაკლისო, უნდა მოვუსმინოთ მას და შემდეგ გიბრუნდებით. მოგესალმებით დილო მშვიდობისა თქვენს. რომ გამოვედი ეთერში, მართლა ყოველთვის ვეთანხმები მე ამ ახალგაზრდას. ისმის ჩემი ხმა? დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან მომწონს. მე გეთანხმებით, იმიტომ რომ მეცენატებმა ქართულ მოვალეობას მართლა ყველაფერი შეალიეს, მაგრამ საყდრისი არ დაუნგრევიათ. 16 თაყაიშვილს 60-იც არ ჰქონდა, თუმცა ერთი ნივთი რომ გაეყიდა, ცხოვრებას მოიწყობდა. რჩევას ნუ მოგცემენ, ამიტომ ეს დაფინანსებული ინტელიგენცია. ძალიან თქო ყველას რჩევის ნიჭი ეძლევა იმას, ვისაც გულის ხმის ნიჭი აქვს და მშვიდობის ყოფილია და სხვისი დაინახოს კიდე ამის ნიჭი აქვს. ივანიშვილის მოსვლით მე არ ამგონია კავკასია მოგვარდეს. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. პირიქით. შეგიძლიათ ბრძანოთ რაიმე კი ბატონო. ფაქტობრივად იზიარებს იგივე თქვენს პოზიციას ქალბატონი? აქ მე მინდა ზოგადად საზოგადოებამ გაიგოს, რომ მე ასე ვთქვათ არ ვარ უშუალო კრიტიკაში რომელიმე პოლიტიკოსთან. თქვენ მითხარით საკადრო ცვლილებები. მე მაგალითად რატომღაც მყავს ჩემი ფავორიტი და ვფიქრობ, რომ კახიკალაძე გახდება პრემიერ-მინისტრი, თუ ესე არ მოხდება, ჩემთვის იქნება ძალიან დიდი სიურპრიზი. იმიტომ რომ თვითონ კახის როგორც ეს ვთქვათ პიროვნულის და ისე ექსპერტული ცოდნის და მასში და ეს წყურვილი და დაუოკებელი ენერგია არის ძალიან დიდი. ხა რამდენად მას შეძლო ბევრი რამის და რეფორმის გაკეთება, რთულია დანგრეული ტაძრის ეგრევე ერთი ადამიანის მიერ აშენება, მაგრამ აი კვირიკაშვილთან ერთად, სერგეენკოსთან ერთად კახი კალაძე ჩემთვის არის წამყვანი ფიგურა დღევანდელ ოცნების რიგებში. პრეზიდენტად ვერ მოიაზრებთ კალაძეს? პრეზიდენტი ნაკლებად უფლებამოსილების მქონეა და ამიტომ კახი კალაძე პრეზიდენტად მე მეწოდება მაგალითად და ისევ მერობა ჯობია მისთვის.
თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ თბილისის მოწყობით ის შეძლებს დაანახოს საზოგადოებას და სხვა ქალაქებს და თვითმმართველ ერთეულებს, რა შეუძლია გააკეთოს, თუ მას ხელთ ექნება, ესე ვთქვათ, ქვეყნის სადავეები. ან თქვენ თვლით, რომ კალაძეს უკვე აქვს იმ ხალხ ბაზა, რომ თავისუფლად შეუძლია პრემიერ-მინისტრის პოსტში. იცით რა არის, აი ვინც როგორ არ უნდა იყოს განწყობილი, როდესაც კახი კალაძე მოვიდა ენერგეტიკის სამინისტროში, ყველა ამბობდა, რომ ფეხბურთელს რა უნდა ენერგეტიკის სამინისტროში. ძირეული ცვლილებები, რეფორმები ჩაატარა ადამიანმა და ესე ვთქვათ, ცოდნა განათლება მიიღო და განვითარდა როგორც ესე ვთქვათ ენერგეტიკის სფეროში და წარმოგვეჩინა როგორც ცოდნე პიროვნება. შემდგომ იყო მისი ესე ვთქვათ პარტიული მდივნობა, იქაც მას არ ქონია ესე ვთქვათ ემოციაზე და რაც ხშირი არის ოცნების რიგებში ემოციებზე დაყრდნობილი ესე ვთქვათ განცხადებები, ხო და მერობის პერიოდში მან აიღო თავის თავზე ის პასუხისმგებლობა, რომ თუნდაც სიტი პარკის პრობლემის მოგვარება ესე ვთქვათ გადაიჭრა დაანონსა დაუშვათ იგივე საგარეო ფაბრიკები. სასამართლო პროცესია მიმდინარეობს. სასამართლო პროცესი ხა ცუდად გამომივა თქვა, მაგრამ ჩვენ ვიცით ჩვენი სასამართლო რომ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც ქართველებს და ქართულ სახელმწიფოს სჭირდება. განსაკუთრებით მწვოლები იქნებიან კმაყოფილი უფრო და არა სხვაზე ორგანიზაციებში. კი ბატონო, იმ პოლიტიკურ ჭრილში რაც გვაქვს ჩვენ ოცნებამ ვერ გაგვანებივრა ესე ვთქვათ აქტიური და მრავალხარისხოვანი პოლიტიკური ლიდერებით. ახლა გასაგებია რომ იქვე თალაკვაძე ჩანს დაუშვათ კალაძის ფონზე, მაგრამ ეს მხოლოდ კალაძის ფონზე. არც პრემიერ-მინისტრად მე პირადად და არც პრეზიდენტად ვერ მოვიაზრებ, იმიტომ რომ საკმაოდ აქტიურობს და ცდილობს რომ თავისი აქტიურობა უაქტიურობაზე არ არის საუბარი, აქ არის ტიპაჟურობაზე და აქ არის აი იმ საერთაშორისო გამოცდილებაზე, ხო, კახი კალაძე რო ავიღოთ ელემენტარული იგივე თუნდაც მისი ეს ვოიაჟი ფეხბურთის სფეროში, მას აქვს ძალიან ბევრი კონტაქტები, მას იცნობენ, ხო, ხა პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც აქვს საერთაშორისო გამოცდილება, რომელსაც უნახავს ბევრი რამ, ხო, რომელიც ესე ვთქვათ მარტივად ადაპტირებადია ევროპაში, სხვადასხვა ქვეყნებში. ბატონ დინარაძეს ჯერჯერობით ესეთი გამოცდილება არ აქვს და წინ კიდე ძალიან გრძელი სიცოცხლე აქვს, ხო? შესაძლებელია მეორეჯერ, მესამეჯერ, ესე ვთქვათ, როდესაც იქნება არჩევნები, თავისუფლად. ასეთ ისე ყოველ შემთხვევაში მამუკა დინარაძისთვის პირველია, როდესაც ესე ვთქვათ პოლიტიკაში, იმიტომ რომ ის არასდროს არ ყოფილა პოლიტიკურ ცხოვრებაში, მას შემდეგ რაც ფაქტობრივად ქართული ოცნება გამოჩნდა. მაგრამ მოდით რა მას მოვიაზრებ მაგალითად სასამართლო სტრუქტურაში, იმიტომ რომ იურიდიული გამოცდილება აქვს, ან იუსტიციის მინისტრად დაუშვათ თუ მას ენდომება, შინაგან საქმეთა მინისტრად თუ ენდომება. ნუ პრემიერ-მინისტრობა ცოტა დიდი პასუხისმგებლობა არის და მოითხოვს სხვა, ესე ვთქვათ, ტიპაჟს კადრულად. მაშინ რადგან ერთი წუთი გრჩება, აუცილებლად ირაკლი კობახიძესაც შევეხოთ და მე ალბათ გაცემის მეორე ნაწილს უფრო სხვა თემატიკით წავყვანთ. იმ შემთხვევაში თუ პრემიერი არა ბიზნა ივანიშვილს როგორც ახლა განიხილავენ თავმჯდომარის პოსტზე, ირაკლი კობახიძეს რა ბედი შეიძლება რა ეწეს? და პარტიის თავმჯდომარეობა არ ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა იყოს ამავდროულად პარლამენტის თავმჯდომარეც. ხა კობახიძე როგორც არის პარლამენტის თავმჯდომარე, პარლამენტის თავმჯდომარეს არ მოეთხოვება რაღაც ესე ვთქვათ ნოვატორული და აი outstanding, ანუ გამორჩეული რაღაც რეფორმების გატარება, ხო? ის ხელმძღვანელობს პარლამენტს, მას აქვს კარგი განათლება თუნდაც საკონსტიტუციო სამართლის კუთხით, გამომდინარე აქედან, ნუ კარგი კანდიდატია, შეცვლა ესე ვთქვათ, მას მე კობახიძის საქმიანობაში არ მახსენდება ისეთი დაუშვათ ლაფსუსები ან ლაქები, რომ ის იყოს შესაცვლელი, ხო? რომ აი ვერ ართმევს თავს თავის ფუნქციამოვალეობას, ესეთი არ არის. კარგით. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს სულ 5 წუთით ვემშვიდობებით და შემდეგ რა თქმა უნდა, ისევ ირაკლი თედორაძესთან ერთად ბრუნდებით რუბრიკას შეგახსენებთ ევროპა და საქართველო. დროებით. ხინვალიდან იყვნენ და მითხრეს რომ თუ არ გინდა ჩვენ სანაო რა არ ეკიდა გადადიიქით. მე უთხარი ეს სახლი ვის დაუტო ეს სახლი მეთქი შერი ვეწოლები ძილი შეწოლა შენი მეთქი. მაგნაირი სახლები 1 და 2 დავანგრიეთო დავწითო. საქართველოს შენაცვალე რა. ესენი ბძორა მყავდა ეკამდინა ზვარი საღარ იქნებოდა ჩემი.
აბარავინ არ ყავს ესენი ახლოს არ ვეკარები და არც ვეკარებია. მე მაგას ველოდები, შერიგდნენ ერთი და ერთი როგორც წინათ იცხოვრობთ, ეგრე ვიცხოვრობთ კაცო. გმირწინაპართაგან საანდერძო ჩვენი ქვეყნის მტრებისაგან დასაცავად გიორგი სააკაძე ამომართული ფარი იყო. ხმალი კი სიმონ პირველი მეფისაგან ებოძა. სააკაძემ ჩაიხუტა ეამბორა, შემდეგ მძლავრ მარჯვენაში ჩაბღუჯა და სანამ შახაბასის ავიგეგმები საქართველოს აღმოაცილა, ქარქაში აღარ ჩაუგია. მაგრამ როგორც სატანამ ადამიანს 64 დააკარგვინა, ასეთი სატანა საქართველოში შემოსულიყო. შეხოხებულიყო გულგრილ კაცთა ფსიქოლოგიაში და მოშონეობის ფესვები გაედგა და გიორგი სააკაძე სამშობლოს დააკარგვინეს. მას წაართვეს ცნება საკუთარი მარჯვენი დახსნილ ქვეყანაში არსებობისა. და მაინც ქართველიერი ქრისტიანული ამაღლებული სულით თავის პედაგენეტიკურ წარსულში იხედება, სიმართლის სხივებით იმოსება, რომ თავიანთი სიცოცხლე ირანის ახრევკებლის გზაზე არ დაინაცრა. სამშობლოსათვის ასეთი ამაგის გამღები და შვილების ქვეყნისათვის გამწირავი მამა გიორგი სააკაძე ქართველმა ერმა დიდი მოურავის სახელით მონათლა. ჩვენი ქვეყნის ცრემლიანი ისტორია და ქართველი ხალხი ისე ველოდება გმირებს, რომელნიც სამშობლოში ჯერ ვერ დაბრუნებულან. ერთაწმინდის ტაძარში პაატა ისე მოლოდინშია და მამის გიორგი სააკაძის დაბრუნებას ქართველ ერს შემოსტირის. ჩვენი საზოგადოება არის მძიმედ დაავადებული. თლიანად ჩვენი საზოგადოებაც და თვითეული ჩვენთაგანიც. ჩვენ გონია, თვითეულ ჩვენთაგანს გონია, რომ მხოლოდ ის არის ძალიან წესიერი, ის არის ძალიან პატიოსანი, ის არის ძალიან კარგი ადამიანი. მხოლოდ მას ძალუց კეთილშობილი საქციელი. დიდი მის ძმას ძალუც ასეთ საქციელი, ან ბიძაშვილს, ან ნათესავს, ან მეგობარს უახლოს. სხვას არ არის. აი ამის გამო, აქედან გამომდინარე, ჩვენ სხვის კარგ და კეთილშობილ საქციელს და ზოგჯერ გმირობასაც კი არაფრად ვაგდებთ და უფრო მეტიც ეჭვის თვალით უყურებთ, მუდმივად ვეძებთ შავ კატას სრულიად ნათელ ოთახში. მაშინ, როდესაც ეს კატა ამ ოთახში არ არის. მოკლედ ვებრძვით ერთმანეთს და სინამდვილეში ეს არის ჩვეულებრივი შური. აი ამ შურისგან ჩვენ უნდა გამთავისუფლდეთ. მიმოვიხედოთ გარშემო და ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ უამრავი ხალხი არის ჩვენს გარშემო, რომელიც არის ძალიან წესიერი, ძალიან პატიოსანი, ძალიან კარგი, რაც უფრო მნიშვნელოვანი აღმოვაჩენთ, რომ ძალიან ბევრია ჩვენზე ბევრად უკეთესი. კი არ უნდა ვებრძოლოთ ერთმანეთს. თვითეულ ჩვენთაგანს იოტისოდენა სიკეთეც კი უნდა დაუფასოთ. ჩვენ უნდა შევქმნათ და ავაშენოთ მადლიერი საზოგადოება და არა უმადური საზოგადოება. წლის 28 თებერვალი ქართველ მუსლიმანთა მიმართვა. ქართველი მუსლიმანი და ქრისტიანი ძმები ღვაწლმოსილ წინაპართა მსგავსად კვლავაც მხარდამხარ თავად ვიზრუნებთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად, ეროვნული და სახელმწიფოებრივი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, ჩვენი სალოცავების ასაგებად. ამ გზაზე კი მთავარი პოზიცია უნდა იყოს ჩვენი ერთსულოვნება, რომლის წინაშეც ყოველგვარი პროვოკაცია უძლურია. წინააღმდეგ წასვლის მსურველთა საქციელი კი ერის ღალატად უნდა შეფასდეს. მიმართვას 160 მუსლიმანი ქართველი აწერს ხელს. ქართველი მუსლიმანები საქართველოს ერთიანობისათვის. ასეთ მამული შვილებზე დგას საქართველო. მედია კავშირი ობიექტივი.
ირაკლი მაინც გამეცინა ახლა დიახ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ რა თქმა უნდა ირაკლი რა იქნება კვლავ 20 წუთი ჩვენთან თუმცა ახლა პოლიტიკურად უფრო ნაკლებად მაგრამ ფინანსებზე გამახვილებს უმეტესწილად იგი ყურადღებას კონკრეტულად საჯარო ფინანსების მართვა და ფინანსური კონტროლი შეიძლება დავიწყოთ სად ხედავთ პრობლემას და რისი თქმა გსურთ ზოგადად ჩვენ რო ძალიან არ მოვშორდეთ ჩვენ ფორმატს ასოცირების ხელშეკრულებას თქვენის ნებართვით დღეს მე ესე ვთქვათ ეკონომიკისა და ვაჭრობის კარის მეორე თავს საჯარო ფინანსების მართვასა და ფინანსურ კონტროლზე გავამახვილებ ყურადღებას მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაშიც გარკვეული რიგი კითხვები ამ სექტორში გაგვაჩნია რას როგორ იწყება თავი მუხლი 279 ასოცირების ხელშეკრულების მხარეები ითანამშრომლებენ სახელმწიფო სექტორის შიდა ფინანსური კონტროლისა და გარე აუდიტის სფეროში შემდეგი ამოცანების მისაღწევად და გამოყოფილია რამოდენიმე ამოცანა რაც ქვეყანამ უნდა გადაჭრას ამოხსნას ესე ვთქვათ რომ ის იყოს ევროპის სრულფასოვანი ჰარმონიული და თანასწორუფლებიანი წევრი პირველი სახელმწიფო შიდა ფინანსური კონტროლის სისტემის შემდგომი განვითარება და იმპლემენტაცია, რაც ეფუძნება მენეჯერული ანგარიშვალდებულების პრინციპს. აი ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ბევრი ეკონომისტი, მათ შორის ჩემი მეგობარიც, ზუსტად ამაზე აკეთებს ხოლმე აქცენტს, რომ ნებისმიერ მენეჯერს, ანუ მენეჯერი ეს არის ინგლისური სიტყვა და მმართველს ნიშნავს, ანუ მმართველობით რგოლს, ეს იქნება სამმართველოს უფროსები, დეპარტამენტის უფროსები და ასე შემდეგ, უნდა ქონდეს ფინანსური ანგარიშვალდებულება და ესე ვთქვათ გეგმა. to-do list ეძახიან ინგლისელები, ხო? ის ნორმატივი და შესასრულებელი საქმიანობა, რაც მან აუცილებლად მისი არჩევის ან დანიშვნის შემდგომ უნდა შეასრულოს. უნდა არსებობდეს ქვეყანაში ასევე შეფასების მეთოდოლოგია შემუშავებული საჯარო სექტორში და უნდა შეფასდეს თითოეული მენეჯერი დაუშვათ ყოველ 3 თვეში ან ყოველ 6 თვეში თუ რამდენად იქნა მიღწეული დასახული ამოცანები, რომელიც დაევალა მის დეპარტამენტს, სამმართველოს თუ ასე შემდეგ. ხა შემდეგი და მოიცავს ფუნქციონალურად დამოუკიდებელ შიდა აუდიტს სუბიექტებს თელ საჯარო სექტორში. აი, შიდა აუდიტი ეს არ იგულისხმება დაუშვათ, როდესაც სამმართველოს ეს სასტატო ერთეული აკეთებს აუდიტს და შენო გამოაქვეყნებენ, რომ ყველაფერი კარგად არის, ხო? თუმცა მანდატს ჟონავს ინფორმაცია და ჩვენ ასე ვთქვათ, დიდი სიამაყით ვიგებთ ხოლმე, რომ 40 ჯერ დაიწერა პრემია, 37 ჯერ დაიწერა დანამატი და ასე შემდეგ. დანამატები და პრემიების თემა ეხა ისე და იმდენად გაცვეთილია რომ მე ამაზე არ შევჩერდები და ვიტყვი ერთს რომ მე არ ვარ ამის ცალსახად წინააღმდეგი თუ ეს დაფუძნებულია დაუშვათ შედეგზე ორიენტირებული მენეჯერისთვის. აი, როდესაც მე შეფასების მეთოდოლოგიით გავცხრილავ მენეჯერებს და აღმოვაჩენ რომ რამოდენიმე სამმართველოს უფროსმა გადააჭარბა კიდევაც გეგმის შესრულებაც კი ბატონო, მან უნდა აიღოს გასამრჯელოც, უნდა აიღოს მე-13 ხელფასიც და უნდა აიღოს დანამატი და პრემიაც. მაგრამ როდესაც ჩვენ ვხედავთ თანამშრომლებს და როდესაც ჩვენ ვხედავთ სამმართველო რგოლს, რომელმაც ელემენტარული მისი ეს ვთქვათ სტრუქტურული ერთეულის დებულება არ იცის, მისი სტრუქტურული ერთეულის ხელმძღვანელის ფუნქცია მოვალეობა არ იცის და თუ არ გადარეკა არ შეათანხმდა მის დამნიშნველთან ელემენტარულად პარალიზებული არის მისი სტრუქტურა, ესეთი ხელმძღვანელი რო იღებს 30 ჯერ და მეჯერ პრემიას, ნუ ეს ალბათ აბსურდულია. აუცილებლად უნდა განხორციელდეს საყაველთაოდ აღიარებული საერთაშორისო სტანდარტები და მეთოდოლოგიები, ასევე ევროკავშირის კარგი პრაქტიკის მეშვეობით და საქართველოს მთავრობის მიერ დამტკიცებული სახელმწიფო შიდა ფინანსური კონტროლის სტრატეგიული ხედვის დოკუმენტის საფუძველზე. თქვა მთავრობამ აუცილებლად უნდა შეიმუშაოს შიდა კონტროლის სტრატეგიის დოკუმენტი. რას ნიშნავს ეს? ეს არის თქვა ნებათა ოქმი საზოგადოებას რო განვმარტოთ, სადაც სახელმწიფო ქვაკუთხედებს ძირეულ ესე ვთქვათ პრინციპებს განსაზღვრავს თუ როგორ მოხდება შეფასება, რა პრინციპებით ტარდება აუდიტი საჯარო სექტორში და ასე შემდეგ. დღეს მაგალითად, როდესაც სტატისტიკის სამსახური რეკავს და შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებას უნდა გამოვიყენოთ ტერმინი ტროლავს, ანუ ჩაგრავს იმით, რომ მიაწოდონ დასაქმებულების ხელფასების, სიები, გვარები, მისამართები და ასე შემდგომ, იცით რა არის? ეს არის ეს ვთქვათ კომერციული საიდუმლოების ერთ-ერთი ასპექტი. სტატისტიკის სამსახური ესე არ არის ეს სწორი, როდესაც ქვეყანა სურს თვითქოს და ამით აღმოფქრას ფინანსური მაქინაციები ან ეს ვთქვათ თაღლითობის მცდელობები, ხო? ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ ვაღიარებთ, რომ გადავედით ტრანსპარენტულ ეკონომიკურ სისტემაზე, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს სალარო აპარატი, ეს ვთქვათ ორგანიზაციებში საბანკო ანგარიშები და ასე შემდეგ. ძალიან მარტივი ამათი კონტროლი. მიზანი ესე ვთქვათ, სახელმწიფოს შიდა
ფინანსური კონტროლის სტრატეგიული ხედვის დოკუმენტში შეიძლება აისახოს მითითება იმის თაობაზე, განხორციელდება თუ არა ფინანსური ინსპექტირების სისტემა, რა პირობების გათვალისწინებით, სადაც ამგვარი ფუნქცია საჩივრის არსებობით იქნება განპირობებული. შეავსებს და არ მოახდენს შიდა აუდიტის საქმიანობის დუბლირებას. აი ძალიან საინტერესო არის, როდესაც ჩვენ ვხედავთ ასოცირების ხელშეკრულებაში ესეთ მიმართულებას, ხო? ჩვენ საზოგადოებამ უნდა შევიმეცნოთ, შევისისხორცოთ, რომ ნებისმიერი საჯარო უწყება არის ტრანსპარენტული, გამჭირვალე ქართულად რო ვთქვა და ჩვენ გვაქვს უფლება გამოვითხოვოთ მისი როგორც ფინანსური საქმიანობის დოკუმენტები, ასევე მისი ზოგადად საქმიანობის არ ვგულისხმობ კიდევ და კიდევ ხშირად მე მინდა გამოვეხმაურო სხვათა შორის აი ზუსტად ტრანსპარენტულობაზე გამახსენდა და ოდნავ ლირიულ გადახვევას გავაკეთებ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. გვინდა საქართველოში მივიღოთ კანონი, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს და ნებისმიერ დაინტერესებულ მესამე პირებს, ფიზიკურებს თუ იურიდიულებს შეეძლოთ გამოეთხოვონ, ესე ვთქვათ, სხვადასხვა სპეცსამსახურები იქნება, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ესე ვთქვათ, შიდა საიდუმლოების შემცველი დოკუმენტაცია. ასევე სახელმწიფო სტრატეგიული დოკუმენტაცია და სახელმწიფო უსაფრთხოების სტრატეგიული გეგმები. ეს არის ყოველად დაუშვებელი. კანონი, რომელიც მზადდება, აუცილებლად თუ ვინმეს შერჩენია დაუშვათ, ესე ვთქვათ, პატრიოტული სულისკვეთება და არ მუშაობს, ესე ვთქვათ, უცხო ქვეყნის აგენტურაზე, აუცილებლად უნდა გაამახვილოს ამაზე ყურადღება. ნებისმიერი, აი ფორმულირება, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს აქვს უფლება გამოითხოვოს, წარმოგიდგენიათ, რომ სპეცსამსახურმა გაგიხსნათ და საჯაროდ მოგცეთ თქვენ, მაგალითად, შორედას ან მე ირაკლის სტრატეგიული ობიექტების განთავსების, დაცვისა და ესე ვთქვათ, სხვადასხვა გეგმები ან დოკუმენტაცია. ეს პირდაპირ ნიშნავს, რომ სახელმწიფო საიდუმლოება ზოგადად არ არსებობს და მობრძანდით გერაცვალე რუსეთი იქნებით თუ ესე ვთქვათ, სხვა ქვეყნები და იშპიონეთ, იმიტომ რომ ჩვენთან აი ნებისმიერ სიტყვას ვთქვათ, პაპა არჩილსაც აქვს უფლება გამოითხოვოს სახელმწიფო საიდუმლოება. ეს არის ყოველად დაუშვებელი. თუ საუბარია იმაზე, რომ სპეცსამსახურები ან ძალოვანი სტრუქტურები ჩადიან დანაშაულს და შემდგომ ამას გრიფით საიდუმლოს ადობენ, კი ბატონო, ჩვენ გვყავს უსაფრთხოების საბჭო და გვყავს პარლამენტი. აი პარლამენტმა, კი ბატონო, დაიბაროს შინაგან საქმეთა მინისტრი იქნება, ესე ვთქვათ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მინისტრი იქნება, ესე ვთქვათ, სუსის და პარლამენტურ კომიტეტურ მუშაობაზე მას შეუძლია დაუსვა ნებისმიერი კითხვა და ეს პრაქტიკა არსებობს. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს კანონი და ამ კანონის მიღება ხელს შეუწყობს ქვეყნის უსაფრთხოების, ესე ვთქვათ, განადგურებას. ჩვენ ისედაც ვიმყოფებით ისეთ რეჟიმში, როდესაც გვყავს ძალიან ბევრი გარშემო. შეუშალოთ ხელი და აი საზოგადოებამ უნდა მოიღიროს ხელი და მე მაპატიეთ, მაგრამ NGO-ებმა, რომელიც ხართ გრანტის ათვისებაზე მხოლოდ და ეხლა ეს არის თქვენთვის პოპულისტური თემა, რომ თითქოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურებს და სხვას დააძალოთ ტრანსპარენტულობა, გაიაზრეთ კიდევ ერთხელ კარგად და თქვით იმ ზედმეტ-5,000 ლარზე და ვარი და შეიძლება 50,000 ლარზეც და ქვეყნის ინტერესები დაიცავეთ. ჩვენ ამისთვის გვყავს უმაღლესი ლეგიტიმაციის ორგანო, რომელიც არის პარლამენტი, ხალხის არჩეული. თუ გვაქვს რაიმე პრეტენზია რომელიმე სპეცსამსახურის მოქმედებასთან ან შინაგან საქმეთა სამინისტროს ნებისმიერ სამმართველოსთან, შეგვიძლია მიმართოთ პარლამენტს, ჩვენს მაჟორიტარს და ასე შემდეგ და მან ინიცირება მოახდინოს პარლამენტში და დაიბარონ ესე ვთქვათ სხდომაზე და გამოკითხონ ნებისმიერი ესე ვთქვათ მით. თუ ესეთი ფორმით იქნება, კი ბატონო, მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ ახლა თქვენ, მაგალითად ორმაგი მოქალაქეობის მქონე ადამიანმა გამოითხოვა სუსიდან დოკუმენტაცია და წავიდა და მას ორივე პასპორტი აქვს, არც შპიონაჟში ეთვლება და არც ესე ვთქვათ ქვეყნის ღალატში. არ ვიცი, ასე რატომ შეიძლება რომ გამორჩენოდათ ასეთი რამე? გამორჩენოდათ არა, ეს არის მიზანმიმართული პროპაგანდა და ეს არის მიზანმიმართული ლობიზმი, რათა დაკნინდეს საქართველოს სპეცსამსახურები, დაკნინდეს საქართველოს უსაფრთხოება, როგორც შიდა ისე გარე და ესე ვთქვათ, კარტ ბლანში გაეხსნას ფულის კეთების, ესე ვთქვათ, საშუალებას. იგივე სუსმა ძალიან კარგი კვლევები დადო და დიდი მადლობა, რომ ესე ვთქვათ, ჩვენი გადაცემების მერედაც ალბათ გააქტიურდა ეს ხედვები და ეს მიმართულება. ემიგრანტების კუთხით, ხო, ეს ვთქვათ, ფიქტიური ქორწინებები და თანხის აღება ხელის მოწერაში, რომ ვიღაც X პიროვნებებმა მიიღონ საქართველოს მოქალაქეობა, ისე რომ ქართული ენაც კი არ იციან. კიდევ და კიდევ გასამკაცრებელია სასაზღვრო კონტროლი და აი ამ კანონის მიღება არის ყოველად დაუშვებელი. მით უმეტეს მე კანონპროექტი ესე ვთქვათ, წაკითხული მაქვს და რომ სერიოზულად გავიანალიზეთ თუ რა შეიძლება ამას მოყოს, ეს არის კატასტროფა.
კი ბატონო, ტრანსპარენტულობა უნდა კონდეს ნებისმიერ ორგანოს, ამერიკაშიც კი ესე ვთქვათ, ცენტრალური დაზვერვის ბიურო ანგარიშვალდებულია, მაგრამ პრეზიდენტის წინაშე. ძალიან საინტერესო საკითხი, ახლა რაზეც საუბრობ, თუმცა მე ასევე მინდა გკითხო, სანამ ეთერში შემოხვიდოდი, რამდენიმე მაყურებელს ორი ინფორმაცია მოვახსენე, რომელიც უცხოელებს უკავშირდებოდა. ერთი ის, რომ თუ რა რაოდენობის უცხოელია დასაქმებული საქართველოში და უცხოელების მიერ შეძენილი ის მიწა კახეთში სასოფლო სამეურნეო მიწა, რომელიც დაახლოებით 50%-მდე არის დიახ და მიტოვებულია სხვათა შორის. არც ამუშავებენ და არც არაფერი, უბრალოდ მათ საკუთრებაში და როცა რა უნდა და როგორც უნდა, ისე გააკეთებენ და იმოქმედებენ. რა თქმა უნდა, ეს ერთი ძალიან გულსატკენია, თუმცა აი მაგალითად საქართველოში დასაქმებული უცხოელების რაოდენობა ერთ წელიწადში 17%-ით გაიზარდა. 2017 წლის მდგომარეობით ქვეყანაში სულ 17,300 არა რეზიდენტი პირი მუშაობდა და მათი უმეტესობა დაახლოებით 47% მცირე საწარმოში იყო დასაქმებული. აი რა შეიძლება ვთქვათ, ძალიან კარგი მესმის რომ თუ არიან დასაქმებული, მაგრამ 17,330 პირზე ვსაუბრობთ ჩვენ, მაშინ როდესაც საქართველოში თვითონ საქართველოს მოქალაქეები, ქართველები დაუსაქმებლები არიან და მე სიმართლე გითხრათ, მომერი და ობიექტივის დილას, როდესაც ვიწყებდით ნათია მაზანაშვილის სოციალური თემატიკის ერთ-ერთ რეკლამაში ქალბატონი ამბობდა, რომ შია ძალიან ხშირად და ფაქტობრივად 2 დღე და რამდენია ეს არ არის ერთეული შემთხვევა საჭმლის გარეშე დამიძინიაო და მართლა მომერი და დამეწყო რაღაცა ღიმილით მისალმება მაყურებელთან და ასე შევსულიყავ ეთერში მართლა დავიზაფრე. როგორ შეიძლება რომ თუნდა აი რაღაცნაირად თუ შეიძლება დარეგულირდეს ეს ჯერ იყოს ქართველი დასაქმებული და შემდეგ იზრუნონ იმ უცხოელებზე მართალია მათაც ჭირდებათ, მაგრამ მათ საკუთარ ქვეყანაში ეძიონ ხო სამსახურს და ესე აუცილებლად გაჩნდება ეს აზრი. ძალიან კარგი კითხვაა. და რა თქმა უნდა, თქვენ ახსენეთ ორი ტერმინი, რომელიც დღეს უკვე ერთად არ არის. საქართველოს მოქალაქე ხშირად აღარ არის ქართველი. ხო, ეს კი. თქვენ როდესაც ახსენებთ 17,000-ზე მეტი, ესე ვთქვათ, არარეზიდენტი, ეს ნიშნავს, რომ მათ არ აქვთ, ესე ვთქვათ, საქართველოს მოქალაქეობა, ან მეორე მოქალაქეობა, ან მუდმივი ბინადრობა. მაგრამ არიან დასაქმებულნი საქართველოში. აქ სხვა რამეზეა საუბარი. ჩვენ არაეთნიკურად ძალიან ბევრი, არაეთნიკურად ქართველი, ძალიან ბევრი რიცხობრივად მოქალაქე გვყავს, რომელსაც საქართველოს მოქალაქეობა აქვს. ისინი მოიაზრებიან უკვე საქართველოს მოქალაქეობით და სარგებლობენ სრული ბენეფიტებით. გამომდინარე აქედან, ჩვენ როდესაც საუბრობთ, რომ ეს 17,000 ადამიანი არის დასაქმებული, აქ შეცდომაში არ უნდა შევიდეს მაყურებელი, ის ჩვენ სახელმწიფოს არ დაუსაქმებია. ჩვენმა სახელმწიფომ ისინი შემოუშვა, მათ ესე ვთქვათ, პატარა თანხები ძალიან კარგი ჩადეს. განმარტებას რო აკეთებთ, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია დაიდო უკვე ვთქვით, არა, სახელმწიფო ქართველს ვერ ასაქმებს და სამუშაო ადგილს ვერ ქმნის. არა, ეს ადამიანები შემოდიან თუნდაც 5, 10, 15,000 დოლარით, ხსნიან ესე ვთქვათ, თავის ეთნიკური ტიპის მაღაზიას, სილამაზის სალონს, ესე ვთქვათ, კბილოლობის პატარა კუთხეს, კაფეებს და ბარებს უმეტესწილად, ისინი ესე ვთქვათ. ხო, მაგრამ მათ საქართველოში აქვთ ამის განხორციელების საშუალება და როდესაც მაგალითად მე კონკრეტულ ადგილას ვცხოვრობ და ჩემს გვერდით უკვე თუნდაც აი იმ პირს გახსნილი აქვს, თუნდაც იყოს ეს ხილბოსტანი, მე თავს შევიკავებ, შევიზღუდები, რომ მეც ვიზღუდე. სომხეთის მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ, სადაც მაკდონალდსიც კი ვერ დამკვიდრდა, იმიტომ რომ ერმა ერთპიროვნულად თქვა, რომ ისინი არ მოიხმარდნენ უცხოეთში წარმოებულ პროდუქციას და დღეს სომხეთი არის ის ქვეყანა, სადაც უცხოელისთვის ფეხის მოკიდება პრაქტიკულად შეუძლებელია. ისინი ყველანაირად ირიბად და არაირიბად ცდილობენ, რომ არ იყოს მათ ერში ესეთი ასიმილაცია. აი ეს რამდენად კარგია და ცუდი ეს სხვა საკითხია, იმიტომ რომ ერს სჭირდება სისხლის განახლება, რადგან არ მოხდეს ეს თქვა ინცესტი და არ მოხდეს ერის დაკნინება, როგორც გენეტიკურად, ასე მორალურად და სხვა კუთხით, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს თქვა მცირე რიცხოვანი ერი არ გაზავდეს სისხლით, ეს გლობალიზაციას ჩვენ ვერსად ვერ გავექცევით, მაგრამ სახელმწიფომ აუცილებლად უნდა მიიღოს რეგულაციები. დღეს, როდესაც ევროპასთან ასოცირებული ქვეყანა, ევროპული ქვეყანა 35,000 დოლარად ყიდის ბინადრობას, ეს არის სირცხვილი. რას გულისხმობ? დღეს საკმარისია 35,000 დოლარიანი ქონება შეიძინო და თქვენ გაქვთ მუდმივი ბინადრობის უფლება. თქვენ წარმოიდგინეთ, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, ეს არის 300,000 евро. თქვენ უნდა შეიძინოთ 300,000 ევროს ღირებულების უძრავი ქონება, რომ გახდეთ ლიტვის მოქალაქე. თუ საუბრობთ ფინეთი, ნორვეგია, ინგლისი, 9 მილიონს უკაკუნებს. ავსტრიაში 9 მილიონი ევროდან იწყება, ხო? და ჩვენ
ვამბობთ, რომ ვართ ევროპული სტანდარტების, საგადასახადო სისტემა ხო ევროპული გვაქვს განსაკუთრებით საპროცენტო განაკვეთები და ჩამოდის ირანელი, რომელმაც შეიძლება თავის ქვეყანაში ერთოთახიანი ბინა გაყიდოს და მიიღოს საქართველოს მოქალაქეობა და აქ ასევე შეიძინოს თანხა. მეორე მომენტია, ხო? ჩვენ არ გვაქვს ესე ვთქვათ ფასწარმოქმნის ჯანსაღი მექანიზმები. საქართველოში გაუმართლებელია, როდესაც ბარსელონაში 2500 ევრო თქვენ შეგიძლიათ კვადრატული მეტრი იყიდოთ, ესე ვთქვათ, ცენტრალურ უბანში და საქართველოში დიღომში უკაკონებს ფასი უკვე $1500, იმიტომ რომ ესე ვთქვათ ირანელები, არაბები ჩამოდიან თავიანთი თანხებით და შეუძლიათ ეს იყიდონ, ხოლო ქართველი წყვილები და ოჯახები იძულებული არიან, რომ 20 კვადრატულ მეტრში მთელი 5 თაობა იყოს. და დაკნინებული მშიერი, როგორც თქვენ ახსენეთ, დაიძინოს კვირაობის განმავლობაში ბავშვებმა. თქვენ, როდესაც საუბრობთ, ხა ესე გამომდის, რომ თითქოს ვაძაგებ, მაგრამ მე უსვამ რეალობას ფაქტს, ხო? საღამოობით მიყვარს, ესე ვთქვათ, სირბილი საბურთალოს ტერიტორიაზე. არ იყო ამდენი არც დამშეული ბავშვი, არც მათხოვარი და არც ქუჩაში მძინარე. გაიარეთ მერიიდან სულ რაღაც 50 მეტრში. გაიარეთ შაურმების ქუჩაზე პატარა პარკებია, სავსე არის ესე ვთქვათ ქართულად რა ქვია სავარძლები დასაჯდომები ბავშვებით, რომლებიც გახვეული არიან ესე ვთქვათ მუყაოს ყუთებში. და თუ ცოტა იქეთ შეხვალთ სიღრმეებში, ეზოებში, ნახავთ რომ ხალხი პირდაპირ ასფალტზე ესე ვთქვათ იძინებს ღამე, ან ჯიპის, იმიტომ ცუდი გაგებით, არა მაღალი რო აქვს ესე ვთქვათ მიწასთან დაშორება, ჯიპის ქვეშ გორდებიან, რომ აი ეს ხო, აი ქართულად ვერ მოვიშველი, ეს გახურებული სიმხურვალით, რომ ღამე არ გაიყინოთ. მე ესეთი რამეები ძალიან ხშირად ვხედავ, ხო? და ეს საბურთალოზე თუ ესეთი რამე ხდება და ვერაზე დაუშვათ და ვაკეში, თქვენ წარმოიდგინეთ გარეუბნებში რა სიტუაციაა. და ჩვენ საუბრობთ, რომ გამოგვისწორდა ეკონომიკა, ვისთვის ბანკირებისთვის, წართმეული სახლების ხარჯზე, წართმეული ქონების ხარჯზე, თვითყველობების ხარჯზე, დანგრეული და გაპარტახებული ოჯახების ხარჯზე და მარტოხელა დედების ხარჯზე, რომლებიც ესე ვთქვათ მამებმა მიატოვეს და ქართველმა ვაჟკაცმა ესე ვთქვათ ძალიან ბევრმა ადამიანმა, იმიტომ მიატოვა, რომ ეკონომიკურ სიდუხჭირეს ვერ გაუძლო და თავის თავს გაექცა. და შემდგომ ოჯახში გარკვეულწილად კონფლიქტიც წარმოიშვა და ეს რა თქმა უნდა, როდესაც მამაკაც არ შეუძლია, იმიტომ კი არა, რომ ის არარაობა, არამედ არ შეუძლია, იმიტომ რომ არ აქვს ის სიტუაცია, რომ ის დასაქმდეს. დასაქმდები მაგალითად უფროსი გთხოვს 9 საათიდან 9 საათამდე სამსახურში ყოფნას და ხელფასი შეიძლება იყოს 700-800, ნუ კარგი 1000 ლარი და ეს არ ყოფნის ადამიანს რომ ელემენტარული კი, ელემენტარულად მივიდეს სამსახურში, მოწესრიგებული, ჰიგიენურ პოზიციაში და თავი იგრძნოს დასაქმებულ ადამიანად. და მე მაპატეთ, მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ, ნორმალურია, როდესაც თანამშრომელს, რომელიც მუშაობს 24 საათი და სახლშიც მიაქვს, ესე ვთქვათ, სამუშაო, კაფეში მეგობართან ყავაზე შესვლა რო არ შეუძლია და სახლიდან უნდა წაიღოს? წარმოგიდგენიათ ევროპელი, რომელიც დასაქმდება და ის ვერ შეძლებს თავისი, ესე ვთქვათ, პატარა სიამოვნებების რეალიზების საშუალებას. კი. და მთელი ხელფასი წაუვა მგზავრობაში და ესე ვთქვათ, მხოლოდ კვებაში. ეს მონობა არის. სხვა მეტი მონობა არაფერი არ იყო. უბრალოდ მაშინ პირდაპირ საჭმელით პორციულად აძლევდნენ და დღეს ზუსტად ისე გითვლის დამსაქმებელი, რომ აი მიხვიდე მის სამსახურში, ერთხელ დღის განმავლობაში რაღაც წაიხემსო და საქმე აკეთო. იგივე მონობაა. ამიტომ არის თუნდაც არასწორი კვების დროს უამრავი ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემა, რომელიც წარმოიშვება ხოლმე. კიდევ გყავს ერთი მაყურებელი და მოусმინოთ მასაც. მოგესალმებით, დილამ მშვიდობისა. დილამ მშვიდობისა, გენაცელი გამარჯობთ. გამარჯობა. ცოტა ხმა. ძალიან გემუდარებით, ძალიან მიყვარხართ რა. ცხინვალის ლეგიონს სამოჩავლოს სამხრეთ ოსეთად მოიაზრებ და მოიხსენიებთ ასე რა. კიკნაძე რომ არის, კიკნაძე თქვენი წამყვანი ჟურნალისტი. ჩემურ გიორხელიც ეხავდა. გიორხელიძე ამბობს, ცხინვალის ლეგიონი თამარ კიკნაძე იძახის სამხრეთ ოსეთი. მეორე სტუმარი ყავდა პარალელურად. და ადამ აშანია ის იძახის სამოჩავლო კიკნაძე იძახის სამხრეთ ოსეთი. როდის გახდა სამხრეთ ოსეთი, როდის იყო და რატო დაარქვით? ვერ გავიგეთ ცხინვალის ლეგიონს სამოჩავლოს სამხრეთ ოსეთი, საიდან წამოვიდა ეს? კარგად მზადებული.
კარგით, მადლობა, ალბათ უფრო უპრიანი იქნება და უშუალოდ ამ გადაცემისვლობისას, იმ გადაცემისვლობისას დაგერეკად, როდესაც ანის ქონდა გადაცემა. არა, ეს ძალიან მარტივი კითხვა, ეს არის რუსეთის ხრიკი, სამხრეთ და ჩრდილო ოსეთი, ანუ იგულისხმება, რომ ერთი ოსეთი რუსეთის არის და ის საერთაშორისო არენაზე ოპერირებს, რომ აი ორი ოსეთი, როგორც სამხრეთ და ჩრდილო კორეა, უნდა შეერთდნენ, იმიტომ ეს არის ისტორიულად ერთი. ეს არის პოლიტიკური ხრიკები, გასაგებია თქვენ რასაც ამბობთ, ორივე ოსეთი წესით არის სამაჩაბლო და უნდა იყოს საქართველოს ტერიტორია. მაგრამ აი პოლიტიკური ჩვენი გაუნათლებლობის იმ პერიოდში ქართული პოლიტიკოსები დაამკვიდრეს ეს და რუსეთმაც ესე ვთქვათ გამოყო სუბიექტად და თulis რომ ის არის მისი და ჩვენ არ ვედავებით. ამიტომ ესე ვთქვათ შემდეგი ნაბიჯი მან გააკეთა საჭადრაკო დაფაზე რომ არ შეიძლება ორი ოსური ერი, რომელიც ერთია იდეაში, იყოს სხვადასხვა სახელმწიფოს იურისდიქციაში, ამიტომ ცდილობს პოლიტიკურად რომ ის მიიერთოს. ხო, ამიტომ რადგან ეს გარკვეულწილად ხრიკად მოიხსენიეთ, შეიძლება რომ ესე ჩვენს გავაკეთეთ სხვათა შორის ქვემო და ზემო აფხაზეთი და ნამდვილი აფხაზეთი მიშას დროს, ესეც აბსურდული იყო, ხო, რომ ზემო აფხაზეთზე საუბრობთ და ესეთი, იცით რა არის, როდესაც ჩვენ ერებს ვეხებით და ვეხებით ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც დაკავშირებულია 100 წლეულებთან და 1000 წლეულებთან, აი ესე ერთი ხელის მოსმით რამის დარქმევა არის ძალიან ცუდი. დღეს უკვე ესე ვთქვათ, შეიძლება მალე მოგვედავონ უკვე იმ ზემო აფხაზეთზეც, ხო? იმიტომ რომ რახან აფხაზეთად მოიხსენიებთო, აფხაზერს ქონდა ერთი პერიოდი ეს ტალღა წამოვიდა, რომ ისიც ჩვენიაო. გამომდინარე აქედან თქვენ პოლიტიკოსებს მივმართავ, როდესაც თუნდაც მოლაპარაკების რეჟიმში იმპროვიზაციის რაღაც ნიჭი გინდათ გამოავლინოთ, ძალიან აკურატულად და ძალიან ესე ვთქვათ, წინდახედულობით უნდა მოხდეს ეს და ყველაზე კარგი იმპროვიზაცია ჯაზმენები ამბობენ, რომ ეს არის ესე ვთქვათ, ნავარჯიშები, რეპეტიციაზე დაყრდნობილი იმპროვიზაცია. არ შეიძლება ესე უცებ რაღაც მოგადგება პოლიტიკოს და საერთაშორისო ოლქში ჩაწერო ის, რაც შენ ფიქრობ, რომ სწორია. ეს უნდა იყოს ერთიანი სტრატეგიული გეგმა სახელმწიფოს ხედვის და აუცილებელია, რომ ეს ასევე შეთანხმებული იყოს მაგალითად უსაფრთხოების სამსახურებთან, რომ ნებისმიერი ჩვენი პოლიტიკოსი, როდესაც განცხადებას აკეთებს, ხშირია, რომ ძალიან ბევრი ისეთ ინფორმაციას გასცემს, რომელიც არის სახელმწიფო უსაფრთხოების ელემენტების შემცველი. 3 წუთი გრჩება, არც. ამიტომ შეგიძლიათ ძალიან მოკლედ შეაჯამოთ დღევანდელი გადაცემა და თუ გაქვს უკვე თემა, რაზე შეიძლება მომავალ პარასკევს ვისაუბრო, რატომაც არა დაანონს. თემების შორენა უამრავია, ჩვენ ისევ და ისევ. როგორ განვითარდება ესეც ახლა ერთი კვირის განმავლობაში მოვლენები? მე არ მიყვარს ზოგადად წინასწარ მეტყველებები, იმიტომ რომ ჩვენიდან არასტაბილური გარემო გვაქვს, როგორც პოლიტიკური, ისე სამართლებრივი, ისე ეკონომიკური, რომ რთულია რაიმე გათვალოთ. თუმცა რაღაც მომენტში თქვენ მაიძულეთ, ასე ვთქვათ, კულტურულად რაღაცები დამეანონსებინა. გამომდინარე აქედან მე ერთს ვისურვებდი, რომ არ აქვს მნიშვნელობა ვინ დაბრუნდება, ვინ იქნება პოლიტიკაში თუ რა იქნება, ხო? თუ ქვეყანაში ჩვენ შევძლებთ, რომ გავამყაროთ ინსტიტუციები და ისინი იყვნენ დამოუკიდებელი, მე გულისხმობ სასამართლოს, საკანონმდებლოს, აღმასრულებელ ხელისუფლებას, პრეზიდენტის აპარატიც მე ძალიან მომწონს მაგალითად ანიდოლიძე, იმიტომ რომ ის პრეზიდენტის წარმოჩენას და მის ინსტიტუციონალურ შენარჩუნებას უწყობს ხელს და ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ პოლიტიკური გემოვნების გამო პრეზიდენტის ინსტიტუცია არ უნდა იყოს დაკნინებული. ანუ ფაქტობრივად რომელი ქალი, რომელიც არ უშინდება იმ უამრავი ტალახის როლს, რომელიც განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ეს იცით, ცუც მე ხა შეიძლება უცებ ვერ გავიხსენო ზუსტად, მუდამ კარგია მტრიანი თავდება ქართული ანდაზა, ხო? მე ესეთი აღმოსავლურ სიბრძნესაც გეტყვით, რომ ტალახი შეიძლება ბევრმა ადამიანმა გესროლოთ და ის აქცდეთ, მაგრამ მას ხელი ტალახში რჩება. ხო, იმიტომ რომ მან თავად იმიტომ ესე ვთქვათ, არის საფორე და გავდივარ აქედან დაესროლონ ტალახი, ის ძალიან კარგად, კომპეტენტურად და ზუსტად ეს არის მისი მე რატო გამოვარჩიე, იგივე მაგალითად სოფოკილაძე ადამიანის უფლებათა კომიტეტი, ხო? არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან პრაგმატულად, განათლებაზე დაყრდნობით ქვეყანაში რეფორმებს ატარებენ, უწყობენ ხელს ცნობიერების ამაღლებას და ასე შემდეგ. ვინ, ასე ვთქვათ, გემოვნების გამო ვის ტალახს ესვის, ეს ჩემი გასახილველი ნამდვილად არ არის და დიდად არც მაინტერესებს ხოლმე, იმიტომ რომ უფრო ჭორიკნობას გავს და არ მოსდევს ამას შედეგი.
ერმა უნდა აიღოს სადავეები ხელში, გააძლიეროს ინსტიტუციები და თუ ესე მოხდება, საქართველოსაც ნამდვილად ეშველება. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი, საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, ირაკლი თედორაძე იყო ობიექტივის სტუდიაში. რუბრიკით ევროპა და საქართველო ვემშვიდობებით ირაკლის მაყურებელს კი ვეტყვი რამოდენიმე წუთში ქალბატონი ლილი გვარამაძე რეპროდუქტოლოგი შემოვარდება ობიექტივის ილას რომელიც ისაუბრებს ხელოვნურ განაყოფიერებაზე ამიტომ თუ გაინტერესებთ ეს თემა დარჩით ჩვენთან დროებით